მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გადავწყვიტე რომ მოვიდეთ თხილის სამყაროში. აი ესე ქვია რა, თხილის სამყარო, არ ვიცი. სხვანაირად როგორ უნდა დაარქვა, აქ არის თხილის, ნუ ნამდვილი სამყარო და რაღაცები ვიყიდოთ და მერე დავაგემოვნოთ ოვისთან და ბენთან ერთად. როგორ გავხსნა ეს კარი, არ ვიცი. აა ეს. რთული გასახსნა. Thank you so much. Thank you. აა გამეხმარა ვიღაცა. საოცარი სურნელია აქ და ვნახოთ რეები აქვს. სულ მაინტერესებდა ხოლმე აქ მოსვლა. აი რამდენჯერაც გავივლიდი, გამოვივლიდი, ღმერთო რა გემრიელად გამოიყურება ყველაფერი. ძალიან კარგად გამოიყურება და რაღაცები აუცილებლად უნდა გავსინჯოთ. კარამელში სხვადასხვა თხილები. რა გვინდა აბა? Cashew. რა განსხვავება ამისა და იმის შორის? Hi. No, thank you. I'm just browsing around. Thank you. ნუ აი ამაზე ოვი გიждდება ესეთ რაღაცეებზე, მაგრამ აქ კარგით. რაღაცა ისეთი ვიყიდოთ, რაც არ გვინახავს აქამდე. ეს პრეცელები სავარაუდოდ ძალიან გემრიელი იქნება. ყველაფერი მინდა, მშია მე მგონი. აი ესეც მინდა. შოკოლადის და ფისტას ესეთი ნახეთ შოკოლადის ნატეხები. ანუ შეიძლება რომ გული გაგიჩერდეს აქ ადამიანს თუ გშია და თან თუ ტკბილეული გიყვარს. არ ვიცი. მეტი რამ უნდა გაგაგიჟოს. აი სასმელები სად არის ვერ გავიგე, აი რაღაცა სუპერ-ბუპერ სასმელები რო აქვთ. აი ეგ სად არის? ვიპოვით. და რა ვიყიდოთ გადავწყვიტოთ. აი აქ რაღაცა გოზინაყური სამყაროა მე მგონი. აქ არის უშაქრო, ეს მინდა უეჭველე. ეს მინდა აუცილებლად. ეს გვინდა. ჰა. ანუ უშაქრო რაღაცეებიც აქვს. ეს ლახաթლუხუმებია, ეს კი ვიცით, თურქული ამბავია. აქ ეძახიან Turkish Delights. ჩვენ უფრო ვიცით კონკრეტული სახელი. კაი, უშაქრო ესენი ვიყიდეთ. კიდე რა შეგვიძლია რომ გავსინჯოთ, რამე პარკი ხო არ ავიღოთ და ხო არ გავსინჯოთ სხვადასხვა რაღაცეები. ეს რა არის? არ ვიცი. Dark chocolate waffle. კაი, ეს აქ დავტოვოთ, ეს გვინდა უეჭველი. და აი აქეთ არის მაჩა შოკოლადი, თეთრი შოკოლადი, ნახეთ. მიგიზუმავთ და გაჩვენებთ. სხვადასხვა სასმელებივით არის? თუ რა არის? No, I'm just looking. კაი, რა გავსინჯოთ? მე ვცდილობ რომ რაღაც ისეთი. კაი, აი აქედან ავირჩიოთ მოკლედ რაღაცეები. და სახლში მივიტანოთ და გავასინჯოთ ოვის და ბენს. რაღაცას ავირჩევთ. აი ესე. ეს არის, ესე იგი, მუქი შოკოლადი არ გვინდა. კარგით, ავირჩიოთ ერთი დუბაის შოკოლადია თუ რაღაცა, ეგეთი. არა. ამას მეც ხო გავაკეთებ. კაი. ავირჩიოთ ერთი ეს. კაი. ერთი ცალი იყოს ესეთი. ერთი ეს ავირჩიეთ. ესე კამერით არ გამოვა დიდხანს ჩემი ფარფარი. ეს რაღაცა ძალიან რთულ შეკმაზნულია.. ეს რა არის? და ეს, აი ეს მინდა. რაზბერი, მე მიყვარს ყველაფერი ჯემებით და რაღაცებით როცა არის ხოლმე და ამას აქვს ჟოლო, აი ჟოლოსი მინდა. ეს ჟოლო. და კიდე რამე ხო არა აქვს ისეთი საინტერესო. ეს თხილები, არ ვიცი, უშაქრო თხილები უფრო მომეწონა ვიდრე ეს თხილები. სიმართლე გითხრათ, მე მგონი ხაიპი უფრო დიდი არის ამ ადგილის გარშემო, ვიდრე რეალურად ამბავი, ანუ ხო, კაი გავიგე. თხილებია ბევრნაირი მერე და შოკოლადები. ისეთი რომ ვაიმე გავგიჟდი, არაფერი არ არის. ეს რა არის? კრუასანები, ფისტით კრუასანები. აი ეს შეიძლება ვის მოეწონეს. მაგრამ ისედაც ძალიან ბევრი ტკბილს ჭამს. კაი, მოკლედ მე მგონი არ გამოგვივა მისგან დიდი არაფრის დაგემოვნება. ამიტომ ვიყიდოთ მარტო ეს უშაქრო მაინტერესებს ძალიან. ეს მაინტერესებს და ნუ ესეც ბარემ. რახან აქ მოვედით? Hi. Hi. Are you a member with us? No. Would you like to sign up and get 20% No. off your purchase? Thank you. Wait, what is this? ესეც რაღაცა საინტერესოა. მე მგონი ეს გვეყოფა. არ გავგიჟდი. $16.57. Thank you. Would you like a receipt? No, thank you. It's Okay, good. hope you enjoy. Thank you. ანუ რაღაცა ტყუილად დავკარგეთ დრო მე მგონი და ჰაიპსაც ტყუილად ავყევით. არაფერი განსაკუთრებული არ არის. აი ეს მინდოდა რომ გამესინჯა ნახეთ, მაგრამ იმდენად არასაინტერესოა ყველაფერი დანარჩენი, რომ აი ხა ამაზე ამდენი კალორია მინდა, ეხლა მე ცხოვრებაში არ მინდა. უბრალოდ უშაქრო ის გავსინჯოთ მერე, როგორმე. ეხლა წავიდეთ სახლში. ბიჭებს გაუხარდებათ. მაგრამ მართლა, ჯერ ერთი ძალიან ძვირია. მერც ერთი სულ TikTok-ში ამას გიგდებს და მეთქი შიგნით აი ეხლა დამხვდება რაღაცა Thank you. ძალიან ბევრი არჩევანი და საოცრება და არაფერი განსაკუთრებული. ანუ რავი, არის რა. ჩვეულებრივი, აი ესეთი. აი ესეთი ამბავი იყო. უშაქრო გავსინჯოთ? მაინტერესებს. უშაქრო თხილი. ანუ აშკარად შაქრიანია ვიძე, მაგრამ რა შემადგენლობა აქვს რომ უშაქროა? პიკანი. 热的天100克外面以上，在家里热死了。 არ ვიცი. ანუ აშკარად აი გოზინაყია, მაგრამ ბენი მირეკავს ვეჭველი. Hello. Good. How are you? No, I actually stopped at the Knot Factory to just do YouTube and buy something to taste, and they don't really have it. Yeah. Why? It's a store. It's just called Knot Factory. It's just a regular store with the candies. Yeah, there are knots. I've already walked out. It's not like the knot's going to jump on me. I didn't try anything. No, I just bought a couple things to try for you and Oliver. Yeah. Yeah. Yeah, so let's go there. I don't know, where is it? All right. I'm going to jump on a train. A couple minutes. Yeah. Okay. You're asking me? Okay. Bye. All right. Bye. დამავიწყდა ხალხო, ალერგია მაქვს მე ბრაზილიურ იმაზე. ნიგოზზე, ნიგოზი, თხილი, ბრაზილიურ თხილზე. მოკლედ ალერგია მაქვს და ეხლა ვერ მაშინ გიჟი ხო არა ხარ? რატო შეხვედიო? დამავიწყდა და ხო არ შემომახტებოდა ეხა ეს ისა რა ქვია თხილი. კი არ მახტება თავზე, უბრალოდ მაქვს ალერგია რა, დიდი ამბავი. სულ მავიწყდება. ეგ ალერგია აღმოვაჩინე, მას მერე რაც შემოვედი ამერიკაში. ორსულად რო ვიყავი, გამიკეთეს ტესტი და აღმოჩნდა, რომ აი სასიკვდილო ალერგია მაქვს ამ ბრაზილიურ თხილზე. ეხა რატო გითხარით? რამდენი ვიცი, ვინც ელოდება ჩემ სიკვდილს გიჟივით და მოლოდინით. არა უშავს, თან დამაქვს მაინც ეპიპენი. შესაბამისად, ვერ მომკლავთ. ვერ მომკლავთ. მოვედით მეტროში, წავედით ბენთან. სახლში რომ მივალთ, დავაგემოვნებთ და გაგიზიარებთ ჩვენ შთაბეჭდილებას. მე წინასწარ ვიძახი, რომ არ ღირდა ეგ ყველაფერი ამდენი ფული და არ ვიცი, ღირდა, არ ღირდა. არაფერი განსაკუთრებული. ვიყიდეთ რაღაცა ლამაზ იმაში ჩაგვიდეს, პარკში ჩაგვიდეს. პარკის ფულია ნახევარი. მე როგორ არ მიყვარს ეს რაღაცა გადაყრილი ფული რო არის, აი რაღაცებს ლამაზად რო ჩაგილაგებენ და რო გგონია რომ აუ ძალიან ძვირფასი რაღაცა ვიყიდე და სინამდვილეში შიგნით რაც არის, ნუ რა არის, ნიგოზია. გოზინაყი. კარგით, მივალ სახლში, გავსინჯავ და გაგიზიარებთ ჩვენ შთაბეჭდილებას. ეხლა უნდა მივიდეთ მეტროში. შიო, ისე იქცევა ხალხნო, რომ თვალი არ ვრცე მეშინია ბავშვი ზის ეტლში. თავი მგონია ადამიანი. ეგეთი ჯერ არ მომხდარა, მაგრამ რაღაცა ძალიან მეჭვაფ, რომ დიდხანს გაგრძელდეს ეს გულაობა. ალბათ წამოიწივლებს ცოტა ხანში. ნახოთ. მე იმედს არ ვკარგავ. კარგით, მივალ სახლში, გავსინჯავ, გაგიზიარებთ შთაბეჭდილებას. გუშინაც ვთხოვე გასინჯეთ, დღესაც ვთხოვე გასინჯეთ, აზრი არა აქვს, არ ვიცი. ჩვენ გავსინჯოთ ერთად. არ უნდათ ამათ ეს ტკბილეული, ტყუილა ვიყიდე. ხო გითხარით მაშინაც, რომ ტყუილა ვიყიდეთ, ხო? ეს რაღაცა პარკიც მოყვა. მოკლედ ვიყიდეთ უშაქრო. აი ეს რაღაცა პიკანი. პიკანი არის სხვათა შორის იგივე ჩვენი ნიგოზი, ოღონდ სხვანაირი, მე უფრო მომწონს პიკანი ვიდრე ნიგოზი. და არ ვიცი, სხვათა შორის საქართველოში არის პიკანი, არ ვიცი. და ორი ასეთი ეს ერთი, ეს ორი. გავჭრათ და გავსინჯოთ ერთად. მოიცადეთ, გაჩვენებთ რო გავჭრი როგორია. პატარას მოვაჭრი. ერთი არის ხო, აი ეს მე მგონი საჩემოა, ნახეთ. მე მიყვარს ესეთი რაღაცეები ძალიან. ანუ რაღაცა ჟოლოთია. ხო, ნუ ეს 100%-ით საჩემო სნექია. და ესეც ეს რაღაცა დუბაის ამბებით. Ben, do you want to try? Oh yeah. Come on. Wait. Oh, sorry. ბენი ახლა დარბოდა. He was running, so. Oh, okay. But I just realized that if I don't post now, then it's late in Georgia. Oh. All right, so we have sugar-free this, and I already showed them. Yeah. I don't know how to put this on, but I'll just hold it. No, here. I'll put it on you. She's mad at me again. Again? Yeah. I'm never mad at you. She's smiling while we're doing this. She's actually <laughs> mad at me right now, but she's acting. Just eat. So let me just show you what this is. I think she showed you, but just so you know. It's sugar free. Yeah, it's pecan brittle. It's very close to the walnut thing that you have, at New Year's. It's not bad. But it's pecan. I like pecans. They don't have them in Georgia, apparently. I was speaking to someone else in Georgia about pecans, and apparently you guys don't have pecans. Only walnuts. It's so good. Pecans are a little softer and a little sweeter, maybe. I like pecans a lot. I like pecans more than walnuts. Pecans are very tasty in like pies and things like this. ეს უფრო გოჟი ნაყრია, ოღონდ უშაქრო. This one's sugar free. I'm not really a big fan of sugar free It's stuff. very good. Very good. It's good, but I think it tastes sugar free. Does it? Yeah, I'd rather just make it with like less sugar. I don't know if it's made with less sugar or it's made with like a sweetener. That's the thing. Hold on one second. No, I guess maybe it's just a I would like a little sweeter. No, I'm good with this. All right, you want to try dark chocolate? It's okay. Or Yeah, it's good actually, but I would like a little wait, sweeter. wait, stop eating that. We have more to try. All right, now this is a milk chocolate. Oh, I was fasting. All right, don't eat anymore. I'll eat it. I was fasting. All right, it's over now. Let me have some chocolate. Damn it, I'm trying to diet. I just ran 5 miles. It's fine. You can have some chocolate. I dropped a treat on it. Here. Pistachio. Have mine. No, it's okay. I just washed the floors. All right, let's see. I don't need it. It's not necessary for me to have this. Plus it's melting in my fingers, and I hate melted chocolate. I don't like the milk chocolate on the outside. This is my honest opinion. I think it's fine. It tastes fine, but what is it? Dates inside? No, it's pecan. It's pistachio. No, it's that stuff like the. No, but what is this? It's dates. Oh, on the oh maybe. It tastes like candy. Yeah. Yeah. გადაფურთ, არ მოეწონა. It's not horrible tasting. I just don't. I don't really need it. You know. Yeah. Yeah, it tastes like it had that stuff that's in that candy bar. You know what you break with the, was it halva or something? No. My hands are wet. What is this? Dark chocolate. I'm going to do a smaller piece. Something's in there, raspberry or something. Yeah. I'm going to have the whole piece. I'm going to do a much smaller piece here. I just feel like I can't eat it right now. It looks good. Okay, some type of dried fruit in there. It's good. It's okay. I'm just not in the mood for chocolate right now. Again, nothing That's fine. special. It's just a big thing to eat. It feels like a whole meal. So I don't really like when chocolate is like a whole meal, you know? Yeah, it's nothing special. Nothing special. It's fine. It's just really heavy, you know? Yeah. If you like a lot of chocolate, you know, but I'd rather eat a piece of cake or something. This feels like a whole cake, one piece. Very heavy. But it's still fine, fine tasting. Okay. Some people probably really like it. დიდი არაფერი არ ვარ გა. For me, no. კოსმი გეხოვით. Yeah. ნუ გეშერშ. Oh,.